ფოთის ცენტრში ვართ, ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, აგერ ცოტნე დატიანი და აგერ ჩვენ სახალხო კონტროლი. Და როგორც ბაზრის სიახლოვეს ყოველთვის არის ბევრი კვების ობიექტი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი მუშაობს და შედის შემდეგ წასახემსებლად. ჩვენ შევდივართ ახლა საშაურმეში, შაურმა შეშაზე, ვნახოთ აბა რა ხდება. Edeli gazaketebeli gaktı tümsa bir da bir proses eskels aruşlis arana irdat süvena şeusle beli ama grab edeli mainz gazaketebeli ya. Autsile blad Zalyan ay dabali ya da çat ama uherhe beli ya çelitz gali obiyetse aris Kavak zelot, hala zemet at çün xortsi guan interesebs da xortsi damuşave basat xdeba. Esma gidashi okut biçer, sakka, აქ ხდება ხორცის მაშინ მითხარით ხორცს ადრეცხავთ ხორცს აკრეცხავენ ბიჭები ჭუჭესაც აკრეცხავთ და ხორცსაც აკრეცხავთ ანუ როგორ არის იცი დიდი ჯამი აქვთ ჯერ დიდი ჯამი დიდი ჯამი ამაში არ ჩაეტევა არა გვაქვს ჩვენ დიდი ჯამი აგერ დაახეთ მოგანდი ხო მაგრამ აი ჩადეთ ამაში და როგორ ეცხავთ აი როგორ შიგით როგორ ათავსებთ თვითონ ბიჭები იმაშებიან არა არასწორი არის უნდა გქონდეთ ცალკე ნიჟარა სადაც შეიძლება სუფთად, იმიტომ რომ აი გინდა არ გინდათ ნარჩენები თქვენ ჟელეს ხმარობთ, სხვადასხვა ხსნარებს გამოიყენებთ იმისთვის, რომ ჭურჭელი კარგად დაამუშაოთ და დაასუფთაოთ. Და აი ეს ნარჩენები სათანადო თუ არ გაირეცხა შემდეგ უკვე ხორცი პირდაპირ რეჟიმში არ უნდა ხვდებოდეს. ცხელი წყალი გაქვთ ნამდვილად, ხელსაც აკიბანთ. ხელს გარეთ უბრალოდ მოკლე, მაგრამ ეს ხანი შეიძლება და ისინი მოიყენეთ. აქ გვაქვს ხოლმე მოთავსებული ყველაფერი და შიგნით. აქაც აქვს ცხელი წყალი? არა, აქ მხოლოდ ცივი წყალია და შიგნითაც გვაქვს ხელსაბანი. Და ამ სიცივეში გინდათ მითხრათ, რომ ცხელი წყალი გაქვთ, შიგნით და ცივი წყალს გამოდიხართ გარეთ ხელის დასაბანად. როდინდელია ყველი და საიდან არის მოტანილი, აი ეს მაინტერესებს. მე შიგნით ვარ დარბაზში. კარგით, ანუ თქვენ არის. ეს რა არის? ძე. ძე, ანუ ხორცის შემზადებისთვის. ხორცის შემზადებისთვის ხმარობთ. მოტანილია სოფლის არის. საბუთი დარწმუნებული ხართ, რომ ეს უვნებელია, როდესაც 2000-ზე მეტი ჯილეხის კერა არსებობს საქართველოში. Და სახელმწიფო პროგრამა არსებობს ზოონოზური დაავადებების საწინააღმდეგოდ. ჯილეხი, ბრუცელოზი, ტუბერკულოზი და სხვა კიდე სოფი და ასე შემდეგ. აი მითხარით ახლა დარწმუნებული ხართ, რომ ეს ჯანსაღია? მე ვიცი, თქვენ არა, მაგრამ სხვას ვერ ვეკითხები, იმიტომ რომ ხო? და უფროსები, აი უფროსებს ამ რომელიღაცა სანდოპიროვნების განხებული. სანდოპიროვნება ჩემთვის ყველა არის აბსოლუტურად. მე სანდოპიროვნება ვარ, მაგრამ არც ძრო ხამყავს და არც მის მიერ ხედავთ თქვენი ნახვა და ცნობა. როგორ ჩხუბებით მაინც? ძალიან დამიხედა, იმიტომ რომ კარგი, მადლობა სითბოსთვის. ეხა ნამდვილად აი გამაცინეთ, მადლობა სითბოსთვის. კოროზი არ უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში. მაიონეზები, როდესაც გადმოიტანთ, ბადები მე მჯერა რომ ყოველდღე აკეთებთ ამას, მაგრამ ვადები ამაიონეს უნდა ეწეროს ვადა, როდის არის აი დიდი კონტეინერი გახსნილი და როდის არის გადატანილი. ეს უნდა ვიყოთ დაცულები. ხორცი კიდე სადა გაქვთ? აი ასხმა ხორცით შაურმისთვის სადა გაქვთ? მოაქვს რომელიღაცა მაცივიდან, მაგრამ ბიჭები ამზადებენ და ისე ახავსებენ. კარგი, როდის ეს არის? ხო, ანუ აქ არის პატარა ნაწილები და დიდი ნაწილები, რომელიც ისინი თვითონ. მოდით ახლა ნახოთ. აი ჩავიხედოთ. აი ასე არის ხორცი. არის იმისთვის, რომ დედები ფერზევიდან ანუ რაღაცნაირად თავს. ხო, მარტო ღორის ხორცს ხმარობთ თუ ქათამსაც? ღორის ხორცს. და ხორცს რომელს აძღებულობთ, დილიდღებულობთ თუ გაყინულს არ ხმარობთ თუ ნედლს? აღუბობენ. ბიჭები სად არიან? ვის დაველაპარაკო? მომიყვანეთ ბიჭები. გაგიჟდებიან სიხარულით. ამ წვიმიან ამინში ნამდვილად კარგია ცხელი და გემრიელი შაურმა და შესაბამისად ბევრი ადამიანი, რატომღაც სულ მამაკაცები არიან, არ ვიცი. ზოგი ხაჭაპურს მიირთმევს, ზოგი შაურმას. იმერული ხაჭაპური 4 ლარი, ფენოვანი სამნახევარი, ძალიან დემოკრატიული ფასებია. შაურმა არის ასევე გამოძახებით. ბიჭებო, გემრიელი შაურმა რა სიტყვით? ა? Ну морцхвобт, карги бичები ხართ. Гмертма შეგარგოთ.
გემრიელად მიირთვით, მოსწოთ ბიჭებს შაურმა, მაგრამ თავარია მოგწონ შვენ თუ არა სამზარეულო. პროდუქტს ვინ აბასტურებს ხორცს? გარეთ არის. ხელთათმანი თუ შეიძლება? Შევხედოთ, ნახოთ რა ხდება. Катастрофа. Камцავი გაწმენდილი არ არის და ჩვეულებრივად ჩამოდის კონდენსატი. გამაინტერესებს, აი თქვენ ეხებით პროდუქტს, ხელთათმანს რატო არ ხმარობთ, ბატონო? მე მესმის რომ უფრო სწრაფი არის ესე, მაგრამ ხوارსებობს რაღაც მოთხოვნები. Კითხვა მაქვს, ხელთათმანს რატო არ ხმარობთ? შეგიძლიათ მეპასუხოთ? ვერ ხმარობ ხელთათმანს. Ვერ ხმარობთ ხელთათმანს. Ну, ხელთათმანს ვერ ხმარობთ, ეს არ არის გასასამართლებელი საბუთი. Გამწევსაც ეტყობა პრინციპში, რომ აი ეტყობა თვითონ კუთხეებში, რომ გასაწმენდია, დარბაზის ჭერსაც მე შენიშნას მივცემდი, დანარჩენს კი ჩემი კოლეგა გააგრძელებს. მადონამ შენიშნა ის, რომ მზარეული არ მუშაობს ხელთათმანებში, არ შემიძლიაო და იმიტომ ვერ მუშაობდა. Მეორე მოვიდა და მეორეს ნამდვილად უკეთია ხელთათმანები, აი მოდი თაკიდანაც ჩანს. Ანუ მეორე მზარეულს შეუძლია ხელთათმანში მუშაობა და შესაბამისად ის ყველანაირი წესების დაცვით და ჰიგიენის ნორმების დაცვით მუშაობს. Ну, მეორეს პრობლემა აქვს და ამიტომ ხელით მუშაობს.